3 2 1 ჩვენი აქ ღმერთო ჩემო მოგას დამსახურებაა კაი ეს გამოფენა არის მაღალი ტექნოლოგიური არა რომელიც არის რომ ინოვაციური და ტექნოლოგიური კომპანია ასევე არა სხვა რაღაცა და ეს გამოფენა არის რაინას ლამარაკო ვერ გუგის ჩინეთია და ჩინურად ბაზრობ I did not მოგესალმებით შუაგულ გუანჟოუდან მეგობრებო როგორც მიხვდით ჩვენ პირველად მოგზაურობთ ჩინეთში აქ დაკვადიჟა კომპანია Movam რომელიც საკმაოდ დიდი ტექნოლოგიური და ინოვაციური კომპანიაა და რომელზეც ძალიან ბევრი ინფოს გაიგებთ ამ ვიდეოში იმიტომ რომ მივდივართ გამოფენაზე რომელიც არის ჩინეთში გუანჟოუში ყველაზე დიდი და ჩინეთში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ეს არის კანტონ ფეარი გავუვარდებით დილით ეგრევე და ძალიან ბევრ საინტერესო ინფოს გაგიზიარებთ მაგრამ ამ ვიდეოში ამის გარდა ნახავთ ჩვენს პირველ მოგზაურობას ჩინეთში კულტურის გაცნობას, საკვების დაგემოვნებას, გამოფენას, ტექნოლოგიებს და ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცებს. ვაიმე! უი! ისევ შარში ვართ. ნახე, რამდენი რობოტია. ღობოტი. აუ, რა მაგარია. სხვაგან ამას ვერ ნახავთ. გაშვები ძმა. ვაუ, ეს ნახე რა მაგარია. სკამი მისრიალებს. ფინალი ხდები. აი ესე ვერთობით კონტენტ კრეატორები გამოფენაზე. ეს გამოფენა არის საკმაოდ განსხვავებული, იმიტომ რომ სოფლიოს ყველა ქვეყნიდან ჩამოდიან აქ მონაწილეები და ძალიან ბევრი მონაწილე, ძალიან ბევრი მონაწილე კომპანია 1.5 მილიონ კვადრატულ მეტრზეა გადაჭიმული. 139 ჯერ ტარდება უკვე დაახლოებით 69 წელია თუ არ ვცდები, ტარდება. ერთი სულ გვაქვს როდის მივალთ და მოვას კიდევ ერთხელ რესპექტი და მადლობა იმისთვის რომ გვაიძულა წამოსულიყავით ჩინეთში ამდენი ხანია გვინდოდა. ეხლა წავიდეთ, ნახოთ ჩვენი სასტუმრო, დავბინავდეთ, დავლაგდეთ, დილით გავიღვიძოთ და გავვარდეთ კანტონ ფეარზე. და რაც შეეხება ჩვენ სასტუმროს ნომერს გუანჟოუს ჩაინა ჰოტელში 3 2 1 წავიდეთ. ნახეთ ხალხო რა მხელა ოთახი დაგვახვედრეს. აი ესეთი ყავის სივრცე, ტელევიზორი, აქეთ საძინებელი, ხედი და სველი წერტილი, რომელიც ხოლო სველი წერტილი კი არა, ნახეთ ცალკე ოთახია. აქ ხელსაბანი და ძალიან დიდი სივრცე ისევ. ჩავთვალა. ოპა. ეს არის დიდი ქვეყნის და დიდი, ესე ვთქვათ, სივრცეების პლუს. ეხა ამერიკაში ესეთი ოთახი რო იქირაო, ძალიან ძვირი ღირს და აქ როგორც ჩანს, უფრო შესაძლებელია, იმიტომ რომ ფასების კუთხით კი მოგიხსენებათ, ეხა ყველაფერი როგორი მაგარ ფასებში არის აქ. ცოტას დავისვენებთ, მოვწესრიგდებით და იმედი მაქვს დღესვე გავალთ ქალაქში. დილა მშვიდობისა მეგობრებო. დაგვათენდა. ეხლა მივდივართ სასაუზმოდ მე და თეო რა. მოკლედ გადაღებით არ გადაგვიყია, იმიტომ რომ მაგრამშიო და წუხელ რო გავიღვიძეთ. 12-ზე ვჭამეთ რაღაც საშინელება სადღაც ქუჩაში. წინაღამ ცუდად გავხდი, მე მგონი ისეთი ის იყო რაღაცა. ის ქათამი შევუკვეთებითო, მაგრამ ტრისას. ერთად გავიგებთ ეხლა. რეკვეთ ნორმალურია თუ ისევ შარში ვართ. აქეთ სასმელების განყოფილება, ვაუ, სერიოზულია. და ჩვენი ნანადირები გამოიყურება ასე მეგობრებო. იმხელა ტერიტორიაა, რომ ძლივს მოვიარე სამჯერ და ძლივს მოვაგროვე საჭმელი რასაც ხია. მოდი გამოვიაროთ, ბარემ ისეთ ადგილას ვართ, შევიაროთ Nike-ში, რომელიც აგერ არის. Adidas-ში, რომელიც აქ არის და აქ არის, ბევრგან არის და ესე ვთქვათ, ნახოთ აქაური კოლექციები თუ როგორია. ამჯერად შემოვედით Adidas-ში, მაგრამ მე მაინც ცრუწმენა მგონია, რომ აქ ისეთი რაღაცეებია, რაც სხვაგან არ არისო და შენ რას ფიქრობ? მე ამ მგონია ცრუწმენა. პირველი რაც მომეწონა ეგრევე რომ შემოვედი, არის სტენდი. თეო არის დილემის წინა. აირჩიოს აი ეს ფერი თუ შავი, რომელიც გამოიყურება აი ესე. მე ვიძახი რომ შავი ჯობია თქო. მოკლედ ეს არის მეგობრებო ჩინეთის ექსკლუზიური მოდელები. სხვაგან ამას ვერ ნახავთ. რომელი გადაწყვეტეთ ეთო შავი თუ ეგ? ჩინურ სტილში არის და შავი არის სუფთა Adidas-ი. ჩინეთში ძირითადი გადახდის სისტემა არის Alipay აპლიკაცია, სადაც შენს ბარათს ამატებ და Alipay-ით აპლიკაციითვე იხდი რა. ჯამური თანხა გამოვიდა 1328 იუანი, რომელიც ქართულ ლარში რომ გადავიყენოთ დაახლოებით 550 გამოდის. 550 ლარად იყიდა მეგობრებო, აი ორი ჟაკეტი, ერთი ესეთი
და ერთი ჩვეულებრივი რაღაც დუტის კურტკასავით, მოსაცმელივით. ჩემი აზრით ძალიან მაგარი ბიუჯეტია 550 ლარად 2 ზედა Adidas-ში. არ თქვით ეგრე? საქართველოში ერთს ვერ იყიდი. აბა, წავა? მოვედით გამოფენაზე, ეხლა გავივლით რეგისტრაციას, ფოტოებს გადავიღებთ, ბეიჯებს ავიღებთ რაღაცეები და შევალთ. ჩვენთან ერთად არის მოვას გუნდიც, გვეხმარებიან და მოგვიყვანენ პირდაპირ მოვას სტენდთან. თუმცა აქ იმდენი რაღაც არის, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საინტერესო რამეა და შევეცდები რომ სხვა რაღაცეებიც ვნახოთ და განახოთ. მოკლედ, რეგისტრაციას ვერ გავდიოდით ვერაფრით, იმიტომ რომ ეს ჩინური სტანდარტები წვერს არ ეხებოდა, კი არა და ვერ ვაკმაყოფილებდით რა. და ChatGPT-ს მივეცით ფოტოები მე და ბიჭებმა და გავაპარცინეთ თავი. და აი ესე გამოვიყურებით გაპარსული და მე უკვე დაგვაეფრუა რა. ოღონდ ყველაფერი AI-ს აკეთებული არ არის. რეალური ფოტოები არ არის. მეგობრებო, იმხელა გამოფენა, რომ საათზე მეტია ვცდილობ მივაგნოთ მოვას სტენდს. Exhibitor list-ი უნდა განახოთ უბრალოდ შეხედეთ. ანუ ეს არის ლისტი, რამდენი ასეულია, არც ვიცი, ანუ რო გინდოდეს როგორ უნდა მიაგნო, არ ვიცი ნამდვილად რა. და ვაიმე! ეს რა ხდება? და თან ეს არის მხოლოდ ერთი დარბაზი, ძალიან პატარა. ეხლა ცოტა ხანი მე ჩავეჭრები ვიდეოში და განახებთ მოვა სტენდს, სადაც ძალიან ბევრი მიმართულებაა. ყველაზე პოპულარული, რა თქმა უნდა, პროდუქტი არის მტვერსასრუტები და კონკრეტულად რობოტი მტვერსასრუტები. აქ ძალიან ბევრი არჩევანია, დაახლოებით 4-5 მოდელი არის, ყავის აპარატები აქვთ. აბა გიორგი, თუ გამოიცნობ ეს რა არის? წვენსაწური. არ არის წვენსაწური. შეგიძლია მოათავსო ყინული. ყინულს ურევს მე რაღაცა წვენს და გამოდის ფლაში, რომელიც არის ყირუნარევი სასმელი. აქ არის მტვერსასრუტები, ზოგი არის უსადენო და როგორც მივხვდი, შეგიძლია დაამუშავო ზედაპირი მშრალად და ასევე სველი დამუშავებით. ასევე საინტერესო მოდელი, ჰაერის გამწმენდი, ძალიან ლამაზი არის, თეთრ ფერში და ნახე როგორი ხის ფაქტურა აქვს გაფორმებაში. შესაძლებელია რომ უფრო პატარა შეიძინოთ. ესეც არის ჰაერის გამწმენდი. ეს არის მექანიკური ესპრესოს აპარატი. მოდი განახოთ მოვასგან სიახლეები წელს, გამოუშვეს ახალი გაზონის საკრეჭი რობოტი. კერძო სახლისთვის ეს მოდელი ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ ყოველდღე არ გიწევთ გასვლა და გაზონის გაკრეჭვა, იმიტომ რობოტი ამას იზავს თქვენს ნაცვლად. აქ გვაქვს აუზის გამწმენდი, რომელიც ასევე ეხლახაც გამოვიდა, ძალიან მოსახერხებელი და რობოტია, ამიტომ შეგიძლია ჩააგდოთ, გაუშვათ, მონიშნოთ და მთლიანად პერიმეტრს დაამუშავებს თვითონ ავტომატურად. შუშების გამწმენდი რობოტი. ეხლა კი გადავიდეთ ჩემს საყვარელ სივრცეში, რომელიც არის, რა თქმა უნდა, სილამაზის სფერო. მოვასაც ქონია ელექტროჯაგრისები, ძალიან ლამაზი, ძალიან ხარისხიანია, გამძლე და საკმაოდ ბევრი AI ფუნქცია აქვს, აი იმ დონეზე რომ შეუძლია გააკონტროლოს, რამდენად კარგად გაიწმინდეთ, მაგალითად პირის ღრუ. აი ესეთი პატარა მოვას ფენები არის, რომელიც სამოგზაუროდ იქნება ჩემი აზრით იდეალური. მოვას სტაილერი, შესაძლებელია ამის, ნახეთ, აი ესე გადაადგილება. Do you ever look at someone and wonder what is going on inside their head? მოიტანო და შემდეგ უფრო მარტივად დაიმუშაოთ მამ. შემოვედით ავტომობილების და ავტომობილებთან დაკავშირებული რაღაცეების განყოფილებაში. მანქანებზე დათუნიები რატოზის არ ვიცი, მაგრამ აი ესეთ სიტუაცია არის. Skyworth-ი, მინივენები საქართველოში არ გვაქვს დიდი არჩევანი ჩინური მინივენების. ვინმე იზრუნეთ ჩამოყვანაზე, ვინც ამ ბიზნესში ხართ, იმიტომ რომ მინივენები საჭიროა. ეხლა უნდა გავტესტოთ ერთი ძალიან საინტერესო device-ი, რომელიც მაინტერესებს როგორია. ეს აკეთებს compressions, დაიწყო დაჭიმვა, ესე ვთქვათ, იბერება, როგორც წნევის აპარატია ეგრე და და უჭერს ფეხს. და ამ compression-ის ხარჯზე ფეხი ისვენებს. ანუ რეალურად მასაჟის ტოლფასია
და ლიმფური დრენაჟიაო იგივეო რა. და მეგობრებო, რობოტების განყოფილებაში აღმოჩნდით, სადაც წესით ბევრი რობოტია. უბრალოდ საღამოს 6 საათია, უკვე იკეტება ყველაფერი და ამიტომ მე მგონი ვერ მოვასწრეთ ბევრი საინტერესო რამის გაზიარებას, თუმცა ხვალდილის 9 საათზე აქ ვარ. არ მაინტერესებს. ნახე, რამდენი რობოტია. ნახე ჰუმანოიდი. ღობოტი. ტექნოლოგიის მოყვარულები იძახიან, რომ რამდენიმე წელიწადში თითოეულ ჩვენგანს ეყოლება სახში ჰუმანოიდიო. რამდენად ეთანხმებით? აუ, რა მაგარია. პოლიცია დადის ხოლმე ჩინეთში ესეთი რაღაცეები. ნახეთ, ვინ გამოჩნდა. შემოაჯექი წაგიყვანს. ალბათ ეგ არის მინიმუმი, რის შესრულებაც შეუძლია. დრონის მართვასავით არის, მეგობრებო, განარამე ისეთი რთული. ვაუ. ჩვენი ძმა, ლაშვები ძმა. მოწყობილობა, რომელიც სიარულში გეხმარება და შენს ენერგიას ბევრად ზოგავს. ანუ ზომას შეხედეთ უბრალოდ. ამ ზომის არაფერი არ გვაქვს ჩვენ, მე მგონი სტადიონიც კი არ არის, მხელა არის მასშტაბურად. აქეთ ქალაქი, ჩვენი გუანჟოუ. ეხლა გავეშვებით ალბათ ცოტას დავისვენებთ, ვივახშმებთ. მოვემზადებით ხვალინდელი დღისთვის, დღეს ვეცდები რომ ადრე დავიძინო, რომ ადრიანად გამოვიდეთ და ბევრ საინტერესო კომპანიას მივადგეთ. ჩემი ტვინი არ ითიშება იმაზე ფიქრით, რომ რომელი ბრენდი, რომელი კომპანია შეიძლება კიდევ რომ ჩამოვიყვანოთ საქართველოში, იყოს საინტერესო მომხმარებლისთვის, შემოუერთდეს კოპტერტექის ოჯახს. მინდა გითხრათ ოფიციალურად, რომ იმის 1%-იც ვერ ვნახეთ, რაც აქ გველოდებოდა. ხვალ კლავ დავბრუნდებით იმისთვის, რომ გაცილებით უფრო მეტი სტენდიც ვნახოთ. ქაურებმა დაგვატიჟეს შირლიმ და ტოსმა, დაგვატიჟეს საღამოზე და შემოვედით. რაღაცა ძალიან დიდი სივრცეა, ძალიან მაგარი, მრგვალი ესეთი და ირგვლივ არის სულ კაფეები. ბევრი ტურისტიც არის როგორც ჩანს, მაგრამ ძალიან ბევრი ადგილობრივიც რა. აი ესე ერთობიან საღამოობით თურმე ჩინეთში. ძალიან მაგრად არის გამწვანებული. ნახეთ, სივრცეც არის, ძალიან დიდი სივრცეა. ნახე რა მაგარია, ძალიან სერიოზული. კოქტეილები უკვე მოვიდა, თუმცა საჭმელს ველოდებით. Cheers! მიდის დაგემოვნებები, გავსინჯოთ აბა. სოდნია სტეიკის ეკეთება, ხო იცი შენ? მედიუმია, მაგრამ ძალიან გემრიელია. და соуსი ძალიან კარგია. ძალიან გემრიელია. ეხა ბურგერს ველოდები. მოვიდა ჩემი ბურგერი, ორად გაჭრილი, თეოს გავუზიარებთ. ეხლა დავაგემოვნოთ ბურგერიც. აი ეს არ ვიცი. როგორ უნდა გამოვიყენო? ბურგერიც ასაულია. არ ველოდი ესეთ მაგრობებს მართლა გითხრათ. ეხლა გავაგრძელებ მოკლედ ბევრი რო აღარ მოგაწონო და ხვალდილიდან გავაგრძელებ. საქმე. დავბრუნდით სასტუმროში მეგობრებო. აი ნახეთ რა მაგრობები დაგვხვდა. და ასევე თურმე თეოს ელოდება რაღაცეები ოთახში. ველოდებოდი, ტესტავდი, მე არ გამოვიწერე არაფერი ტაობაოდან, თემ გამოიწერა და მე მგონი დიდი unboxing-ის სერია გველოდება. მართლა მოსულა. კიბერტია, აქაც არის. ვაუ, 1 2 3 4 5 6 7 ოჩა. ძალიან კარგად მუშაობს, ტაობაო როგორც ჩანს. და ეხლა დავათვალიერებ და არ მეგონა თუ მოვიდა და სიმართლე გითხრათ. მოვიდა და ესეც მეორე დღე გამოფენის მეგობრებო, მოვედით ისო გამოფენაზე, როგორც ამჯერად C პავილიონში, სხვა დარბაზში, სადაც იქნება წარმოდგენილი სრულიად სხვა რაღაცეები, მათ შორის ტრანსპორტი, მოტოციკლეტები. მოკლედ აქ ნახავთ, აი ესეთ მინი ავტომობილებს, მოტოციკლეტებს. აქეთ არის მოპედების ბრენდი წარმოდგენილი, მოტოები, საბავშვო მოტოები. საკმაოდ დიდი ბრენდი ჩანს, Lonsin. და ეს ჩვენი მოდელი, რომელიც გაგვიტესტავს ახლა. აწერია Lonsin და მე წავიკითხე ლინკონი. და თქვენს წინაშეა საქართველოში უკვე კარგად წარმოდგენილი CF Moto მეგობრებო, რომელიც ტრანსპორტერში არის წარმოდგენილი. CF-იც აქაური ბრენდი არის. ესეც კონკრეტულად მოდელი, რომელიც მე უკვე გავტესტე პორტუგალიაში ტრანსპორტერთან ერთად, რომლითაც ამოვბრუნდი, შეიძლება თამამად ითქვას და გადავრჩი, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი გამძლე და კარგი მოდელი აღმოჩნდა, წლევანდელი მოდელი. და ამასობაში ავტომობილების თვალიერებაში დრონებსაც მივაგენით. ბრენდის სახელი აგერ არის, თუმცა
დრონებზე რა გითხრათ ეხლა სიმართლე გითხრათ? აი, დიდი კამერა აქვს, რაღაცა სავარაუდოდ თერმული მანძილმზომი და ზუმ კამერაა წარმოდგენილი. ეხლა გავტესტავთ ერთ პროდუქტს, რომელიც ძალიან მინდოდა საქართველოში რომ მენახა, ძალიან ბევრ ბრენდს ვუყურებ და უცბად ჩამოვიტან რა. ეს ეხლა გაფორმებულია ძალიან საბავშვოდ, მაგრამ მსგავსი ედელთებისთვისაც არსებობს. ანუ ზრდასრულებისთვის ეს ცოტა საბავშვოა. აუ რა კაი, ეხლა ნახე. სკამი მისტრიალებს, ბავშვისთვის არის განკუთვნილი. დრიფტის მუღამი აქვს. სანამ მარცალია გავერთოთ, ნახე. აი ესე ვერთობით ზრდასრული ბიზნესმენები და კონტენტ კრეატორები გამოფენაზე. აი რამდენიმე წამის წინ რაც ნახეთ, მაგრამ ძალიან მაგარია. აი მილას ეს უნდა უყიდოთ. მე მგონი მისტერ ბინის მანქანა ვიპოვეთ. This is the hardest. It's the hardest? Yes. Okay. აქ არის მოცემული საკმაოდ ისეთი device-ი, სადაც ჩანს უშუალოდ როგორ მუშაობს შოკი. ანუ ამორტიზაციის სისტემა რა. აი ეს არის ძიმე. ეს არის ყველაზე, ესე ვთქვათ, სუბუქი და ეთყობა კიდეც რომ აი ზამბარასავით ამოდის, ნახე? აი როგორ ამოდის და harders-ზე ნახე. ჩამოწია და გავუშვი, ნახე? ნელა ამოდის. გადმოვინაცვლეთ მეორე სართულზე, სადაც განახლებადი ენერგია, მზის პანელები, ქარის ტურბინები, ინვერტერები და ზოგადად მწვანე ენერგიის მიმართულებებია. ნახეთ რა მხელა ინვერტერია. და როგორც იქნება მოვაგენით გადასაადგილებელ დრონს. ბევრმა კომპანიამ დაიწყო უკვე წარმოება სხვადასხვა მომავლის ტრანსპორტის. შეგვიძლია ჩავჯდეთ და ნახოთ. ეს პროტოტიპია, მაგრამ ძალიან ბევრი დასრულებული შემდგარი მოდელი არსებობს. თუმცა კითხვის ნიშანია მანდ, რამდენად ანდობს შენ სიცოცხლეს ამა თუ იმ ბრენდს რა. და ამიტომაც ძალიან მაღლა არც დაფრინავენ ხოლმე რა. მოვა დრო სულ რაღაც რამდენიმე წელიწადში თბილისში, საქართველოში აუცილებლად ვიფრენთ. აუცილებლად. მაგარია. მალე. მოვიდით ახლა ნავის სტენდთან, ვისაც აქვს ძალიან დიდი არჩევანი ელექტრომიმართულებით, მაგრამ ჩემი ფავორიტი რა თქმა უნდა არის მსგავსი მოწყობილობა, რომლითაც ძალიან მარტივად შეგიძლია რომ იმოძრავო მსგავს ადგილებში. მოკლედ ჩვენი გამოფენა დასასრულს მიუახლოვდა. დღეს არის ბოლო დღე. იმიტომ რომ გავწყდით. თეო დაიღალა. წარმოებას ვინც ეძებთ, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ მინიმუმ აქ გვანჯოუში, კანტონ ფერზე, იმიტომ რომ უამრავი არჩევანია, ძალიან ბევრი მიმართულებაა და ნამდვილად 1-2 კომპანიას მაინც აქ მოძებნით აუცილებლად. და კიდევ ერთხელ მოვას, მადლობა იმისთვის, რომ აქ ვართ. გვიმასპინძლა და მოვახერხეთ ამ გამოფენაზე ყოფნა. ხვალიდან კი უკვე შენჟენში გადავდივართ, სადაც რამდენიმე საქმიანი შეხვედრა გვექნება და შემდეგ უკვე გამოვეშვებით თბილისისკენ. მანამდე კი არ დაგავიწყოთ ჩვენი YouTube არხების გამოწერა და გიხილავთ შემდეგ ვიდეოში.